ეთერშია გადაცემა სახალხო კონტროლი, მე ვარ ჟურნალისტი ლიზა ვადაჭკორია. რა თქმა უნდა, მადონა კოიძე, საქართველოს მომხმარებელთა ფედერაციის თავმჯდომარე უკვე აქ არის და გადამღები ჯგუფთან შედის კვების ობიექტებში. თუ რა კვების ობიექტებია, ამას გაიგებთ დღევანდელი რეპორტაჟებიდან, თუმცა ვიწყებთ ჩვენ მახინჯაურიდან, ძალიან ცნობილი რესტორნიდან და საცხობიდან, ხოლო შემდეგ გადავდივართ ბათუმის ცენტრში. აკაკაკესო საწავიდე ხელები დამაბანინეთ შადრევანში იქ დავიბანო ხელები ხაჭაპურ საცხობდით ხო ანუ ესე იგი სტუმრებს ღებულობთ და წყალი არ მოდის ესეთი რაღაცა დიდი ხანია არ ვინახავს ნამდვილად რა ეს ნახეთ რა საშინელება ეს როგორ შეიძლება აი შეხედეთ საიდან შემოდის ვირთხები შეხედეთ კედლები როგორ არის დაჭმული კაფელიც კი გამოჭმულია ნახეთ სამზარეულოში რატო კიდევ ჩანთები, ფეხსაცმელი, ტანსაცმელი, აი ყველაფერი სამზარეულოში. ყოვიდი რა შვაშია ტანსაცმელთან, ხალბატონო. აჰა, ვიპოვე, ვიპოვე, უსტიკერო, ვიპოვე. მახინჯაურში არის ცნობილი რესტორანი მეგრულ-ლაზური, რომელზეც ხშირად გწერდა მომხმარებელი, რატო არ შედიხართ და არ ამოწმეთ ამ რესტორანს. რატო და დაკეტილი იყო, ველოდებოდით სეზონის გახსნას და აგე ბატონო, მოведით და ვამოწმებთ მეგრულ-ლაზურს მახინჯაურში. ლაზურში რო არის მეგრული ხაჭაპური, ნამდვილად სირცხვილი იქნება. ბატონო ლევან, ანუ მარტო ღუმელში აცხობთ შეშის ღუმელში ხაჭაპურს, ხო? აი ამიტომ აქ რაღაც ხანაირი გემო. მოდით ერთად შევიდეთ და ვნახოთ სამზარეულო. პრინციპში დაგვინახეს და ნუ მესმის ალაგებენ, იმიტომ რომ ყველა ძალიან განიცდის ჩვენ შემოსვლას, მაგრამ ამის დალაგება ხო შეუძლებელია. ზედაპირები ხო არის, აი მოპირკეთებული, თქვენ თვითონაც უყურებთ. იატაკი სასიამოვნოა. Ну чэри არის ხის ჭერი და უკეთესია რომ იყოს ადვილად რეცხვადი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუ კი სუფთავდება, დანაშაული არც ეს არ არის. კედლები არის აი ისე მოპირკეთებული, რომ კედლებიც ადვილად იწმინდებოდეს. ზაფხულია და ბუნებრივია, რომ აქტიური ზონა, ანუ სამუშაო ზონა არის შიდა ეზო და აქ იღებენ ძირითადად სტუმრებს ზაფხულის პერიოდში. ნახეთ როგორი ქვის მაგიდაა. საერთოდ ქვა და ხე ტრადიციული ქართული მასალა და მეგრულ-ლაზური ამ მხრივ არ არის გამორჩეული, თუმცა აი ეს ხელოვნური ტბა ნამდვილად ცოტა გასასუფთავებელია. იცით სად ვდგავარ ახლა? აი ზუსტად მუშმალის ქვეშ. ნახეთ როგორი მუშმალა? ყვითელი სურნელოვანი და გემრიელი მუშმალა არის აჭარის სიმბოლო. გადავედით ხიდს და აი სპეციალურად ჩვენთვის ჩართეს შადრევანი. როდესაც ვიკითხე რომ რატო არ არის გასუფთავებული ტბა, რომ ავიცი წყლის დეფიციტი არისო ზოგადად მახინჯაურში ქობულეთშიც და ამიტომ ხდება ხოლმე. მაგრამ ნუ მე მაინც მიმაჩნია რომ თუ გაქვს პრეტენზია მაღალი ხარისხის რესტორანზე, პრესტიჟულ რესტორანზე, მაშინ აი ესეთი დაბინძურებული ნამდვილად არ უნდა იყოს. ალბათ მეტი ყურადღება უნდა ქონდეთ რა თქმა უნდა რესტორნის თანამშრომლებს სისუფთავის მიმართ. თუმცა შეიძლება მე ცოტა კრიტიკული ვარ და სინამდვილეში არაფერი ისეთი საგანგაშო აქ არ არის. ცოტა შელახული ხის მასალაა, მაგრამ ნუ წლები გადის და ბუნებრივია განახლება სითხოს. დანარჩენზე რა გითხრათ, ლამაზი მწვანე მოედანია, ლამაზი გარემოა. ფრის აპარატი დაცლილია ზეთის შიგნით არ არის, ანუ ეს იმაზე მეტყველებს, რომ ალბათ ყოველდღიურად იცვლება. ეხა ვნახოთ მაცივრებშიც რა ხდება. აი ეს არის მაცივარი, სადაც არის დამზადებული, აი მაცივარი თვითონ სუფთაა პრინციპში, აი ნახეთ. აი კუთხეებიც შეამოწმეთ, კუთხეებიც არის სასიამოვნო, შიგნითაც არის ამოწმენდილი. ვადები არის მიწერილი, სხვადასხვა ვადები არის და დაფასოებული არის. Ну, აქ ერთი არის, ნახეთ, ვადა მიკრული, მაგრამ ნუ ალბათ უნდა ვივარაუდოთ, რომ ერთი პარტია არის, არ ვიცი. ვერ გეტყვით. ჯერჯერობით რასაც ვუყურებ, მომწონს. ფანჯრებზე აი უყურებთ, რომ აი ნებისმიერი ფანჯერა გამოვაღოთ, ბადეები არის ფანჯრებზე. და რაფები ქვით არის მოპირკეთებული. აი აქ არის კიდე ნახეთ.
უკვე მზაკერძები შენახული, ნახეთ, აი ყველა არის კონტეინერში განთავსებული. Ну, ერთია ის, რომ სამწუხაროდ აი ყველაფერი დასტიკერებული არ არის. ზოგზე არის სტიკერი, ну ზოგზე არა, აგერაც არის უყურებს სტიკერს მაპატიეთ. სტიკერი არის დიახ. Ага, ვიპოვე, უსტიკერო, ვიპოვე. ხო, არ არის არც მეორე მხარეზე, აი ბატონო ნახეთ. არის, აჰა, ყოფილა, აქაც ყოფილა. ხო, აქაც ყოფილა, ძალიან კარგი. ტრაპები მუშამდგომარეობაშია და ძალიან კარგი, ანუ ტრაპებს ხმარობენ და სილამაზისთვის არა აქვთ. აქ არის ქათმები უკვე დარეცხილი და გამზადებული შესაწვავად. უკვე მზამდგომარეობაშია გაწმენდილი გატრო. არა, ქათმები არ არის, ეს იხვები ალბათ ბჟიტი ტყემალში. ბჟიტი. აჰა, აი ამისგან დაგიმზადებენ ბჟიტი ტყემალში. მაგრამ მაცივარში მაინც როდებთ ერთი თხოვნაა, რომ რამე გადააფაროთ, იმიტომ რომ ეხლა ხო, ეხლა მიღებულია მესმის, ვუყურებ რომ ამზადებთ ყველაფერს და ასუფთავებთ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში კარგია რომ გადაფარებული იქნება. ერთი თხოვნა მაქვს მესმის, რომ ჩამოიყარა. მაგრამ აი ამდენი გაკეთებული გაქვს და ამ 1 2 3 4 კაფელის მიმაგრებას. აგვეკიდა, ხანძარი ჰქონდა, წაგვეკიდა და ახალი ისაა რა თქმა უნდა. გასაგებია, ნუ ყოველ შემთხვევაში აუცილებლად ამასაც გააკეთებთ, არ არის პრობლემა. კონდენსატი მერწმუნეთ გამწოვში არ არის. აი მწვანე ცოცხალი კედელი ამშვენებს ამ ადგილს და თითქოს ემიჯნება ტერიტორია, აქ არის უკვე საპირფარეშო. მოდით შევიდეთ. მე ერთნაკლს ვხედავ ამ რესტორანში, ცოტა მოძველებული ინტერიერი და ექსტერიერია და განახლებას აშკარად ითხოვს. საპირფარეშო სუფთა, ჩვენ ვხედავთ, რომ აქ არის აქერ კაფელი, ესეთი აგურის კედლებია, საპონი თხევადი ნამდვილად არის, აი კაფია ესეთი და წყალი ამ ონკანში არ მოდის. აქაც არ მოდის. ხალი არ მოდის. ჩაკაბაკეცო. საწავიდე, ხელები დაბანინეთ. შადრევანში? იქ დავიბანო ხელები? ხელების დაბანა სადმე შესაძლებელია? არ მოდის წყალი, ხო? რატოა ესეთი პრობლემა წყალი უკაცრავად? ხო, მაგრამ აი ჭურჭელს როგორ ეცხავთ, ანუ სტუმარს როგორ ემსახურებით წყლის გარეშე? არ მიგვიღია სტუმარს. მარა დაკეტილი რო არ არის რესტორანი? დაკეტილია. ხაჭაპურს აცხობდით, ხო? ანუ ესე იგი სტუმრებს ღებულობთ და წყალი არ მოდის. მარა ეს გასაღებად არის, გასატანა და მას ხონდა წყალი ამ. ანუ წყალი საზედაღაც ხო გაქვთ, ხაჭაპურს რო აცხობთ წყალი ხო გჭირდება? თუ მზარეული ხელს არიბანს. როგორ არიბანს? რითი? წყალი იყო იმ წუთას, მაგრამ შეწყდა ალბათ. იყო წყალი, ეხლა აღარ არის, ამიტომ ხელდაუბანელი მზარეული მიმტანი და ლიზა მადაჭკორია, აი ესე დაიარებენ მეგრულ-ლაზურში. ეს რა თქმა უნდა ძალიან ცუდია და პირველ რიგში რა თქმა უნდა მახინჯაურის მეთაურებს და მართველებს ეხებათ, რატო არ მოდის კურორტულ ქალაქში წყალი. მაგრამ მე რა გავაკეთო და რითი გავიწმინდო ეს საპნიანი ხელი, არ ვიცი. მოგესალმებით. ჩვენ შემოვედით სადაც იმ ტერიტორიაზე, სადაც მზადდება კაბაბი. ეხლა აქ ძალიან მფრთხილად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ აქ არ უნდა მივედოთ და ჩვენ თვითონ არ უნდა დავაბინძუროთ არავითარ შემთხვევაში. მაქსიმალურად ვეცდები, რომ ახლოს არ მივიდე პროდუქტთან. ხორცი ნახეთ, აი ეს არის ახალი ხორცი, მუშავდება. ნახეთ, აი ხორცის სიახლე, აი ეს ხბო არის, ხო? და აი რასაც უყურებთ, მინდა კამერითაც გადაიღოთ, აი შეერ შემთხვევაში ხბო არის ძირითადად სუსტი წერტილი, იმიტომ რომ ხბოს სხვადასხვა რეგიონებიდან ჩამოაქვს და სხვადასხვა გემოვნური თვისებები აქვს და ძირითადად არის სასაკლაოს გვერდის ავლით. აი შეხედეთ ბეჭედი როგორ აქვს. აქ არის მინუსი, ნახეთ, აი მინუსი არის. და აქ არის უკვე გამზადებული. ხო. ანუ თქვენ თვითონ მიხვდით, რომ დახურული უნდა იყოს. კი ბატონო, ნუ გადაძვრა ეტყობა, იხმარეს. ხო, კონდენსატი არ არის. ნუ ძალიან 1-2 წვეთი, მაგრამ ისი ჩვაშია პროდუქტთან არ არის ცნობა, ნუ პრინციპში ყველაფერი დამაკმაყოფილებელია და ყველაფერი მოწესრიგებულია. აი ზუსტად თქვენი
კითხვები რო არის იმასთან დაკავშირებით, რომ იცით რა, აი კარგიც გვინდა გვაჩვენო და კარგიც გვინდა ვნახოთ საბედნიეროდ ძალიან ბევრი კარგი რესტორანი წამოვიდა უკვე და მე მიხარია, იმიტომ რომ ვთვლი რომ ეს პრინციპში არის არა მარტო სურსათის ეროვნული სააგენტოსი, არამედ სახალხო კონტროლის და თქვენი, ჩვენი მაყურებლის მუშაობის შედეგი, იმიტომ რომ თქვენი კომენტარები არც ერთი არ რჩება ყურადღების გარეშე და ყველა თქვენ კომენტარზე რეაგირებს როგორც ბიზნეს ოპერატორი, ასევე რა თქმა უნდა სურსათის ეროვნული სააგენტო და ჩვენ, იმიტომ რომ ჩვენ ყველა მუშაობთ მხოლოდ და მხოლოდ თქვენთვის. როდესაც ჩვენ მივაგენით ამ ობიექტს და მოведით აქ, იდგნენ ბავშვები და ყიდულობდნენ ფუნთუშებს. ეს ბავშვები ეხლაც აქ არიან. ეს არის მახინჯაურში პოპულარული ადგილი, სადაც ხვდება პური და ფუნთუშები. პურის საცხობი შპს ა.რ.ლ. აი ეს სახელწოდება. აქიდან რო შეხედოთ, თითქოს შეფუთული ლამაზი პურია, მაგრამ ოდნავ დაბლა რო ჩამოყვეთ, დაინახავთ საშინელ დაობებულ გაშავებულ კედლებს. თუ იგივე ობი და ობისოკო ძალიან საშიშია ადამიანის სიცოცხლისთვის, იმიტომ რომ ბაქტერიებით არის სავსე, თუ ეს ობი შენობაშიც არის და საამქროშიც, მაშინ აქ ნაკიდი პური ნამდვილად საშიშია ადამიანებს. პირველი რო შემოვდივარ, იმას უყურებ, რომ დეზობარიერი არ არის, ბადი არ არის და სამქროში, აი ეს სამქროში არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა. სამქრო არ არის სანაგვე. ეს კუთხე არის თუ რაც არის, არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს. კედლები ნაწილობრივ არის მოპირკეთებული, მაგრამ ეტყობა გამწოვის სისტემის სერიოზული პრობლემაა, იმიტომ რომ აი ესეთი კედლები, აი ეს არის ნაწილობრივ გაკეთებული, აი ესეთი კედლები კატეგორიულად აგრძალულია. არავითარ შემთხვევაში აი ესეთი ცმენა და ესეთი კონდენსატი იყოს და აი ესეთი აი კუთხეებში ნახეთ, აი ესეთი აბლაბუდები, აი ეს არის დაუშვებელი. აი ნახეთ, აი ახაც შევიხედოთ, აი შეხედეთ როგორ არის დაკიდებული ამას, რა თქმა უნდა, ყველა ძალიან მარტივად უყურებს, მაგრამ ნუ დასუფთავების პრობლემები არსებობს. გაკეთებული არის, გაკეთდა. და ყველაზე საინტერესო რაც არის, ეს არის აი ეს ტერიტორია, რატომაც ჩვენ მომხმარებელმა მოგწერა. აი ეს არის ის ადგილი, საიდანაც ხდება პურის რეალიზაცია. ეს ის შემთხვევაა, როდესაც მომხმარებელი პრობლემებს თავისი თვალით უყურებს. ეს კედლები არის ყოლა დაუშვებელი, აქ არის ძალიან ძაფრი და მძიმე ნესტის სუნი. ფაქტიურად აქ გაჩერება არის შეუძლებელი, თვალები უკვე ამეწვა, ზოგი პური არის შეუფუთავი, კედლები ყველგან არის ძალიან მძიმე მდგომარეობაში, აი შეხედეთ რა მდგომარეობაშია კედლები და აქედან პურის რეალიზაცია, ეს იყოს პურის სარეალიზაციო წერტილი, არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. პირდაპირ აღმაშფოთებელია, რასაც ხედავთ, გალბადონო მადონო რა, ესეთი რაღაცა დიდი ხანია არ ვინახავს ნამდვილად რა. ჩვენ ახ გავატარებთ აქ ყველა ზომასაც გასატარებელია, მოხმარებელი ყველა აბსოლუტურად სწორი და მართალი რომ მოგმართა და მადლობა მას. ბატონობა, ერთია რომ კედლები ასე მძიმე მდგომარეობაშია, მეორე აი ნახეთ კუთხეებში აბლაბუდების რაოდენობას. დავიჯერო ხა ამას ვერ ხედავე? რა წუხებდა ხალხს მე ვერ ხედავ. აი მე მაგალითად თვალები ძალიან ამეწვა. ეს როგორ რა წუხებდა მაგამდე ამ ხალხს? ეს ხო ჯამთელობისთვის ის რომ რეალიზაცია არ შეიძლება, მომუშავე პერსონალის ის ხო ძალიან საშიშია ამ ჰაერიცუნ თქვა. ამდენად თვითონ ახლა ეს არის შრომის კოდექსის დარღვევა, იმიტომ რომ სათანადო პირობები არ არის შექმნილი. აქ ადამიანის გაჩერება თელი დღის განმავლობაში წარმოადგენს სერიოზულ რისკს. არ აქვს მნიშვნელობა რა ადგილას დაბიძურდება სურსათი. წარმოების გადამუშავების თუ რეალიზაციის ადგილას ახ ჩვენ ამ შემთხვევაში აქ სარეალიზაციო მაღაზია გვარა. აბსოლუტურად არ აქვს მნიშვნელობა რა ადგილას დაბიძურდება სურსათი. ეს არის ჩვეულებრივი რისკი ადამიანის სიცოცხლის და ჯანმრთელობისთვის. ბატონობა, ნახეთ, ერთია რომ კარგით ასე ბინძურია კედლები და ასე შემდეგ, თქვენ ნახეთ აი თვითონ აი დახლები რას გავს. რაზეც პური იდება. ეს არ არის წრუწუნას ექსპერიმენტები, თაგვები. ანუ პურზე ჩვეულებრივად დადიან თაგვები, ხო? შეხედეთ, აი ჭიანჭველები და მე მგონი პატარა ისინიც არის. ნახეთ აი რამდენი ის არის, რა ქვია. წერების ყოვლა დაუშვებელია და აბლაბუდებზე უკვე ლაპარაკი არ ამაქვს.
ეს ნახეთ ბატონო კობა. აი გამოიგიანეთ, ეს თვითონ არაცხებს ხალხს არ მიდგა. და აქ ხალხი ჭამს. კედლებს შეხედეთ ბატონო კობა. ეს ნახეთ რა საშინელება, ეს როგორ შეიძლება. ვიტყვი გაოგნებული ვარ ახლა, ვინც აქ ხედს ეს ადამიანები, არაცხებდათ ესა? ნუ ავიცი რა. ამა შეხედეთ უბრალოდ, აი ეს არის ჩათვალე, რომ მოხარებელმა უშველა ახლა ამგესაც რა. ჯერ ნახეთ საპირფარეშოში როგორ ქვევით ასხია წყალი ეტყობა კანალიზაციის პრობლემა აქვს და სველია და ჩვეულებრივად აი ამ ბინზური მაპატიეც და შარდიანი ფეხებით გადმოდიან და შემოდიან საწარმოში, იმიტომ რომ უყურებთ რომ ანანაირი დეზობარიერი აქ არ არის. აქაც პრობლემაა, შეხედეთ კანალიზაციის ყველგან პრობლემაა აბსოლუტურად. ვაიმე აი ამაში შეიხედეთ. ამაში შეიხედეთ, ეს არის პურის საწარმო. საამქროში რო ნახმარი საბურავები არ უნდა იყოს და საწყობი არ უნდა იყოს. ეს ყველამ კარგად იცის და ამაში ყველა დამეთანხმებით. ნუ კედლები არის ნაწილობრივ, აი ნაწილობრივ მოპირკეთებულია, მაგრამ გავაგრძელოთ და ვნახოთ ეხლა თვითონ პროცესი როგორ მიმდინარეობს. აი ეს არის მაფორმირებელი, საიდან სადაც ხდება ფორმირება პურის. მაგრამ იმდენად ის არის რომ შეხება არაფერთან არ მინდა აბსოლუტურად. დანადგარები კი არის, ნუ ნაწილობრივ ახალი შემოტანილია დანადგარები. გასაყოვნებელი არის ამ წუთში გამართული და მის რეალურ მდგომარეობას ვერ გეტყვით, მაგრამ ბატონო კობა, გთხოვთ შემოხვიდეთ. ეს რა არის? ნუ ეს არის თავის საჭერი მექანიკური. აგვის არა ვირთხის, მოდი წინაპირ ვთქვათ. ვირთხის საჭერი და რა ვიცი. ხაფანგი, ანუ ეს რას ნიშნავს, რომ საწარმოში? საწარმოში დიდი რაოდენობით ხავს ღნელები და ასე შემდეგ. შეხედეთ, საიდან შემოდის ვირთხები. შეხედეთ. კედლები როგორ არის დაჭმული. კაფელიც კი გამოჭმულია, ნახეთ. ეხლა ამ წუთში ჩართული არ არის და ამიტომ ვერ გეტყვით კონდენსანტთან დაკავშირებით ვერაფერს. ყველა ვარიანტი იქნება, იმიტომ რომ აი ეს კედელიც ამაზე მეტყველებს, რომ კონდენსატი იქნება. შესაძლებელია მაგ როგორიცას აწუხებდა ამას ეს მდგომარეობა და რემონტის რაღაც ელემენტებს ცდილობდა, მაგრამ მაგრამ ბატონო კობა, რემონტი თუ კეთდება, უნდა გაჩერდეს საწარმო და ამ რაოდენობით პური, აი ამ რაოდენობით პურიც გამოშვება ნამდვილად არ უნდა ხდებოდეს. ეხლა დამეთანხმეთ, რომ გაჩერდეს საწარმო, სულ რამდენი დღე უნდა დაჭირდეს? ერთი კვირა ხო მაქსიმუმი? უნდა გააჩეროს საწარმო, უნდა მოიყვანოს შესაბამის ჰიგიენურ მდგომარეობაში და მერე აქ წარმოების განახლების უბრალოდ. ეს ეხლა ესეც მოხდება. ჩვენ თუ თვითონ ვერ გადაწყვეტთ ამის გაჩერება, ჩვენ დავეხმარებით. მინდა აქვე გაჩვენოთ აი ეს ლამაზი პური როგორ არის აი ამ ბინძურ დახლებზე განლაგებული. ა ეს დახლებიც უნდა სუფთავდებოდეს პერიოდულად აუცილებლად, ეს არის აუცილებელი მოთხოვნა. აი შეხედეთ, ეს არის ტრაპი, რომელიც უნდა მუშაობდეს, მაგრამ რა თქმა უნდა არ მუშაობს, იმიტომ რომ აქ რეცხვა დეზინფექცია ფაქტიურად არ ტარდება და არ ჩატარებულა ძალიან დიდი ხანია, იმიტომ რომ სრული სიმშრალია და აი პატარა არ ვიცი რა არის, ეს არის ჭიანჭველები თუ რა. ყოველ შემთხვევაში მწერები საწარმოში საკმაოდ რაოდენობით არის ყველგან. საწარმო დაიკეტება საბედნიეროდ კრიტიკული შეუსაბამობების აღმოფხვრამდე. რაც უფრო მეტი უცხოელი ტურისტი ჩამოდის აჭარაში, მით უფრო მიმზიდველი ხდება ეს მხარე უცხოელი ბიზნესმენებისთვის. ამიტომაც იხსნება ძალიან ბევრი უკრაინული, თურქული თუ არაბული რესტორნები. კასტელო მეგონა, რომ იტალიური ან ესპანური რესტორანი იქნებოდა, მაგრამ აღმოჩნდა, რომ გორგილაძის 95-ში არაბული რესტორანი კასტელო მდებარეობს. აი რამდენიმე კერც ხედავთ აბრაზე. ძირითადად მუშაობენ გარე ტერასაზე, შემოღობილი აქვთ აი ესე. და რა თქმა უნდა, ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი არის შიშა, ანუ ჩვენებურად ჩილიმი. გამწოვის სისტემას ვერ გაიგებ, როგორია. აი აქედან ჩანს ეს დაფარულია, მაგრამ აქედან საკმაოდ ესეთი აი წებვადია და აი ხა გამოვიღებ, ნახეთ. აი ნახეთ რა მდგომარეობაა. აი ვეწეპები სულ. პრინციპში აი ეს თეთრი პლასტიკატით არის დაფარული, რომ ხედვა არ იყოს, მაგრამ საკმაოდ კარგად ჩანს. არაბულ სამზარეულოში ხაჭაპურსაც აკეთებთ, ანუ ქართული კერძებიც აგავთ, ხო? მარტო ჩხმერული გვაქვს და ხაჭაპური, აჭარული, იმერული.
გასაგებია. იატაკზე ფეხი ძალიან ცურავს. იმიტომ რომ ახლა გამოწმინდეთ, კი ბატონო და სველი ამკარნახობენ. მაცივარი გასაწმენდია აშკარად, აი ქვევით ჩაიხედეთ. კი ბატონო და რატო არის? შინდელია ჩაიქცა ის არაკია. ტომატიანი ჩაიქცა და ჩაიქცა ტომატიანი. აი ამ დაფებს რაზე ხმარობთ, მითხარით? ხმარობთ, მაინდა. თუ ამას არ ხმარობთ, მაშინ რატო გაქვთ აი აქ? აი ამ დაფას მაშინ რატო გაქვთ ამ მდგომარეობაში? გადაგდებას რა უდგას წინ? მითხარით, ქალბატონო, სამზარეულოში რატო გიდებ ჩანთები, ფეხსაცმელი, ტანსაცმელი, აი ყველაფერი სამზარეულოში? ყოვიდის გარეშე ეს ვინდოდა მომ. ყოვიდი რა შვაშია ტანსაცმელთან, ქალბატონო? ყოვიდი რა შვაშია ტანსაცმელთან? ტანსაცმელი რო არ უნდა იყოს სამზარეულოში, ხო იცი? აქ ქართულ კერძებსაც ვხედავ მე, არ ვიცი, ხინკალი და აჭარული ხაჭაპური და იმერული აშკარად არის აბრაზე. მე გადავხედე მენიუს და ფასტა სხვაობა მერყეობს 5 ლარიდან 40 ლარამდე. 40 ლარიანი ყველაზე ძვირიანი კერძი არის თევზი. დანარჩენი რა გითხრათ? ბოსტნეული, თევზი, ხორცი და რა თქმა უნდა შიშა. შიშა 30 და 50 ლარი. აი ეს კერძებია, რომელსაც ამზადებენ კასტელოში. პერსონალსაც გავესაუბრე, სამწუხაროდ ის მიმტანი, ვისაც მე ვესაუბრე, ვერაფერი ვერ ამიხსნა კერძების შესახებ და მითხრა რომ ახალია და არ იცის რა კერძებს ამზადებენ. ალბათ ესეც იმაზე მეტყველებს თუ რა დონის რესტორანია, რომელსაც მიმტანმა არ იცის არც ერთი კერძი. ანუ პირველი რასაც იწყებს ტრენინგი, ალბათ არ ვიცი, ხო არ არის ის რომ კერძების და მენიუს გაცნობა. რა თქმა უნდა. მე რატო არ გაცანით? ანუ არაბული რესტორანია და არაბული ის გვაქვს კერძები ძირითადად და ქართული კერძებიც არის მენიუში. მე ვკითხე რა კერძებს ამზადებენ და მითხრა არ ვიცი. ის ახალია, დღეს მოვიდა და არ იცის. ხო, თუმცა ჩემთვის არა, ამას არა აქვს მნიშვნელობა. აი ახლა მითხრეს რომ ეს მაცივარი არ მუშაობსო. სურსათ ის ეროვნულმა სააგენტო მინდა ნახოს, ეს რა არის? აქ ჩაყინულია ხორცი. ნაგვის პარკებშია ხორცი მოთავსებული და რამდენად დასაშვებია? ის არის. რა თქმა უნდა, ეს პარკები სურსათან შეხებაში არ არის დასაშვები, კატეგორიულად აგრძალული. აგრძალული არის, კი ბატონო. ეს უნდა იქნეს მოთავსებული რეცხვა დეზინფიცირებად კონტეინერებში უნდა იქნეს. სავარაუდოდ ხვარია. ამოვიღოთ, მოდით, იმიტომ რომ კიდია ხორცი და კიდევ ნახოთ. აი აქ აქ დავდოთ. ქართული არის ის არავის? კი, როგორ არესმით? აქ კიდია, ყველა ნაგვის პარკებშია განთავსებული. ნახეთ. ბეჭდის კვალი აბსოლუტურად არსად არ არის საერთოდ. არა, მე ეს არ მაინტერესებს, ქალბატონო, მე მაინტერესებს ბეჭედი და საბუთი. საიდან არის? მაგრამ შემი თმარი არა აქ. მომვალ ახლა მე. საბუთი არის. აბსოლუტურად ყველა ხორცი არის ნაგვის პარკებში მოთავსებული. ნაგვის პარკებში მოთავსება შეიძლება მხოლოდ და მხოლოდ ნაგვის და არავითარ შემთხვევაში პროდუქტის. არიციან, არ გველაპარაკებიან, იმიტომ რომ პასუხები არ აქვთ. როგორც წესი და რიგი, სანამდე პასუხები აქვთ, საკმაოდ მყარად ხსენენ პასუხს. როგორც კი პასუხები ხრება და მინდა კიდე სულაც ერთი რამე ვაჩვენო. ეს ძალიან საინტერესოა, ეს არის აი ეს გამწოვები, ნახეთ. ეს ამით მოსინგა. აი სურსათ ის ეროვნულ სააგენტოს ერთხელ უკვე ეს ობიექტი აქვს დანაკეტი და ძალიან ბევრი რამე შეცვლილია უკეთესობისკენ. ჭერი გაუკეთებიათ, იატაკის რეცხვა შესაძლებელია, ანუ ბევრი სურსათ ის რჩევა გაითვალისწინეს. მაგრამ ხორცთან მიმართებაში არის ძალიან სიმკაცრე, კარგად იცით. ხო და აი აქედან გამომდინარე ხორცი ძალიან. ამისთვის რომელ მაცივარს იყენებ? ის? ესენი, აი ეს მოხარშული ხორცი. კი, მოხარშული ხორცი. სად ინახავთ? სად უნდა შეინახოთ? მაცივარი სად არის? სამზარეულოში ღიად არ შეიძლება რომ შეინახოთ. მას ეს ხო საყინულე მაცივარია, ქალბატონო. საყინულეში თქვენ ამას ვერ შეინახავთ, ქალბატონო. როგორ შეინახავთ საყინულეში? აი ამ ამას რა ქვია, ახალ შემწვარ ქათამს და კერძებს, და კერძებს საყინულეში როგორ შეინახავთ? რა ქვია რაკნათ? ეს არის არასწორი. ესე იგი თქვენ ყველს მეუბნებით ახლა, რა თქმა უნდა. ანუ 2-დან 6 გრადუსამდე უნდა ინახებოდეს მზა კერძები და სულ რამოდენიმე საათში და აი ესე დადებული მაცივარზე ზევით
არის ყოლა დაუშვებელი. მითუმეტეს როცა ამდენი გასქურა მუშაობს და ძალიან დიდი რისკია იმის, რომ ეს პროდუქტი გაფუჭდეს და სერიოზული დისკომფორტი განიცადოს მომხარებელმა. ქალბატონო, რასაც თქვენ ახლა ამბობთ, ეს არის კიდე უარესი. ანუ თქვენ ამას აკეთებთ, ყინავთ, მე ალღობთ და ალღობთ არასათანადო პირობებში. მიკრობთა რაოდენობა ძალიან სწრაფად იზრდება და კიდე უფრო დიდ რისკს წარმოადგენს, ვიდრე აი აქ ასე ერთ ტემპერატურაზე დადებული. სიმართლე გითხრათ, ცოტა გამიკვირდა აი ეს რო დამხვდა სუფრაზე. Ну, ეს არის სუფრა არის, სუფთა თუმცა არის რაღაცა ესეთი პოლიეთილენის კლიონკის და აი ეს ქოთანი ხელოვნური ყვავილებით, ალბათ ამაგიდას ალამაზებს წესით, მაგრამ ну, ვაზაში რო ჩაედოთ, ალბათ უფრო ლამაზი იქნებოდა. მოკლედ ეს არის მეორე ხარისხოვანი, თუმცა სტუმარი ამას ხედავს, როდესაც შემოდის აი ამ რესტორანში. იატაკი არის დალაქული, ანუ აშკარად გამოსაცვლელია, ხოლო მთავარი მაინც რა თქმა უნდა სამზარეულო, ამიტომ სიტყვა მადონა კოიდეს. აი ეს ხორცი როდის მოვიტანეთ? ვინც აქ დაამუშავეთ თუ ესე დამუშავებული მოიტანეთ? დამუშავებული მოიტანეს, ანუ გუშინ მოიტანეს? საიდან მოვიდა? საიდან? შესაბამისი დოკუმენტაცია არ აქვს ამას? კარგი, ამ ქალბატონმა გითხრა დღეს მოვიდაო, თქვენ გვეუბნებით გუშინ მოვიდაო და ხო, ჩამოყალიბდით ერთ აზრზე. ერთი აზრი გქონდეს და როგორმე გავარკვევთ, ხო? ზე არის. მე გადავანაწილე თვითონ 4 ცელოფანი, რომ იმიტომ რომ ვიღაცამ დაურეკა არა, მაგრამ მე მჭირდება ხორციო. წავიდა გუშინ დააკლევია და მოიტანა. მოიტანა ეს ხორცი. ხო, მოიტანა. სად დააკლევინა ეს გვაინტერესებს. არ მოვა ეხა თვითონ და მე არ ვიცი ხო ყველაფერი არ ვიცი. საერთოდ სადმე ბეჭედი იყო? აჩუნდა სადმე. არა, ეს იყო სულ თბილი, თორემ თბილი გამოვიდა, ესეც ყოველად დაუშვებელი. თბილი ხორცი რას ნიშნავს? მომწიფებული არისო, ესე იგი, საპოლცასაკლავზე უნდა გაჩერდეს მინიმუმ 4-5 საათი, რომ მომწიფდეს ტანხორცი და მერე დამოვიდეს სასაკლაოდან. კი ბატონო. შესაძა მივიდა, ნახა და წამოიღო შემდეგ. სავარაუდოდ სასაკლავზე არ არის დაკლული, არ ვიცი ზუსტად, იმიტომ რომ არც ბეჭედი. იმიტომ რომ კარგინიანია მუსლიმანები და აგენი ამდობიან არა. ბაზარში არა, მაგრამ ხომ შეიძლება ვიღაცის ეზოში იყოს დაკლული. კარგით, ხო? აბა საიდანა, სად კლავს? ცხრები საიყიდება. ანუ თქვენ ამბობთ, რომ ბაზარში ناقიდი ხორცი არ არის, ახალი ცხვარი დააკლევინა და მოიტანა. ეს რას ნიშნავს? ეს არის გაურკვეველი. სასაკლავოს გვერდის ავლით დაკლული ხორცი, ანუ ამის იმას ნიშნავს, რომ არ გაულია მას დაკვლის წინა და დაკვლის შემდგომი შემოწმებები. აღნიშნულ ხორც. ეს არის ა აუცილებელი. ზუსტად ეს რისკი იყო და აი ეგ აზრი იყო აქ შემოსლის, არც იმიტომ რომ გითხრეს რომ სასაკლაოს გვერდით ავლით შემოდის აქ ხორცი და რეალურად რაც ჩვენ ნახეთ ეს იმას ადასტურებს, ზუსტად იმას ადასტურებს რომ არც ერთ ია შესაბამისი შემოწმება ამ ხორცს, არც დაკვლის წინა და არც დაკვლის შემდგომ. ამაქიენათქე რომ არის იგი, სი არ ვიცი, მეც ნახევარი ახლა. აგენს ჩიქორტულად ხელი ფეხით მუშაობ 5 წელი აგენტონ და მე ის ვიცი რომ არიან მუსლიმანები მოწმული და ბაზარში სხვის იმას არენდობიან და მას გონია რომ კარგად აკეთებს და ახლა მე არის მე მეტი არაფერი. ხო, მაგრამ ქალბატონო, ბაზარშიც არის ისეთი პროდუქცია, როგორც ვიცი, ჰალალის წესი დაკლული და სპეციალურად მუსლიმებისთვის რო იყიდება, იქაც არის და შესაბამისი დოკუმენტაციით. ეხა სარწმუნოება არ გვეუბნება ჩვენ იმას, რომ დავარღვიოთ ქვეყანაში არსებული კანონმდებლობა და სასაკლაოს გვერდის ავლით რისკის მატარებელი ხორცი შემოვიტანოთ მაში რესტორანში. ეს განსახურებით ხალხს აუცილებლად ის კანონმდებლობები, რაც გვაქვს, ისინი უნდა გავითვალისწინოთ. აუცილებლად აქ უნდა შემოვიდეს შემოწმებული და უვნებელი ხორცი. თქვენ ეს უნდა დაადასტუროთ შესაბამისი დოკუმენტით. სხვას ჩვენ ვერაფერს გეტყვით. ხადაგალით ხორცი, მითხრეს რა ხორცი? ეს ბაზარი. ყველა ბაზარი. თქვენმა თანამშრომლებმა მითხრეს, რომ ბაზარში არ ყიდულობენ ხორცო, აკლევინებენ ახალ ხორცო, სხვარსო. ხო. ხო. ესე იგი, ცხვრის იმაზე აკლევინებთ, აი ცხვარი რო იყიდება, იქ აკლევინებთ. ასე მითხრეს თქვენმა თანამშრომლებმა. ყველა ბაზარი ეს რა. ეხა თქვენ ამბობთ ბაზარია, დოკუმენტაცია? დოკუმენტ მილა ბარაკა დღეს მინდა საბუთ ქუში მინდა საბუთი და ხვალი რატომ ეს ბღალთანი წავიდა?
არა ჩემი ბუღალტერი, ბუღალტერი ბაზარი. ბაზარის ბუღალტერი რაშვაშია თქვენ ხორცი რომ მოგაქვს, თქვენ საბუთი უნდა კონდეთ და ეტიკეტი უნდა კონდეთ პლიუს, რომ დაადასტუროთ ხორცის წარმოშობა. არც ერთი ხორც ბეჭედი არა აქვს, ბეჭედი. ხო. არ აქვს დოკუმენტაცია. ეხა მეუბნებით ბაზარია, თქვენ თანამშრომელი მეუბნება რომ აქო ჰალალი არისო, აქედან გამომდინარე ბაზარში არ ყიდულობენ ხორცო. და ახალ ახას აკოლევინებენო მასთანო, რა ქვია, აი ცხრები რო იყიდება იქო. გთხოვთ, ჩამოყალიბდით ერთ აზრზე, რომ ჩვენც არ ვიყოთ ესე მასში, ერთი ერთ ამბობს, მეორეს მეორე, ეს არასწორია ბატონო, ერთი აზრი უნდა იყოს. თუ ვერ მოგვაწოდეს შესაბამისი დოკუმენტაცია, ეს აღნიშნული ხორცი დაილუქება და განადგურდება კანონმდებლობის შესაბამისად. აი ეს არის სულ, ამიტომ მერწმუნეთ, ბევრად მეტ ზარალში იქნებით. თუ კი სასაკლაოს გვერდისავლი ჩემოიტანთ რესტორანში ხორცს და მით უმეტეს მოათავსებთ ნაგვის პარკებში, ამიტომ ჯობია ხორცი იყოს ბეჭდიანი, უვნებელი და წნარად და მშვიდად იმუშაოთ, იმიტომ რომ სრულსათვის ეროვნული სააგენტო მხოლოდ და მხოლოდ ერთ რამეს ითხოვს, მომხმარებლის დაცვა არის ძალიან მნიშვნელოვანი და პირველ რიგში პროდუქტი უნდა იყოს უვნებელი და უსაფრთხო. კედი ობიექტური ყავი, ძალიან ობიექტური ხარ, მაგრამ ცოტა ახლა ცოტა. აღმაშფოთებელი ის არის, რომ აი ძირს რაც ხდება, ნახეთ, აი იატაკზე რა ხდება, საშინელ მდგომარეობაშია კალათები. აი შეხედეთ, თვითონ დანადგარი, რომელიც აფორმირებს პულს, აი რა მდგომარეობაშია, უბრალოდ გულის ამრევია ჩემთვის პირადად, როდესაც ესეთი ბინძური ტილო დევს დანაზე და ხორცის საჭმელ მანქანაზე, რა გავაკეთო, არ შემიძლია.